кейსის ტრენინგები კარგად არის დაბალანსებული თავისი თეორიული და პრაქტიკული ნაწილებით. წარმოდგენილი არის ვიზუალური ინფორმაცია და სპეციალური ტექნიკური საშუალებები, რითაც ტრენინგის მონაწილეები უფრო ახლოს ეცნობიან ამა თუ იმ უსაფრთხოების სფეროს. кейსი დაგვეხმარა, რომ ჩვენი გამოცდილება მოგვექცია უფრო სისტემურ ჭრილში. საქართველოს ბაზარზე кейსი წარმოადგენს ფლაგმას ფიზიკური უსაფრთხოების და კორპორატიული უსაფრთხოების სწავლების საკითხში. მადლობელი ვარ, რომ მომეცა იმის საშუალება გამოვიდო кейსის ტრენინგები, მაყოფილი ვარ ინსტრუქტორებით, მაყოფილი ვარ ტრენინგით. საკმაოდ კარგი ცოდნა შევიძინე, ბევრგან სიახლე იყო. დაახლოებით 15 წელიწადი ვმუშაობ უსაფრთხოების სფეროში და ბევრი რამ გავიგე ახალი, რასაც აქამდე ხვდებოდი, მაგრამ ახსნას ვერ უძებნები. ურჩევდის უყოლეს ნამდვილად მიმართონ кейსის ცოდნის ასამაღლებლად და წარმატებას უსურვებ მომავალ სტუდენტებს. უსაფრთხოების ექსპერტთა კავკასიის აკადემია. უსაფრთხოების როგორც პროფესიის განვითარებისთვის.